საღამოვშვიდო ვისა ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. მინდა კიდევ ერთხელ გილოცოთ დღევანდელი დღე, ქრისტეს აღდგომის ბრწყინვალე დღე და გისურვოთ დიდი დიდი სიყვარული. და თქვენი გულები ავსებულიყოს სიყვარულით, რომ აი ოდნავ პატარა კუნჭულიც კი არ დაგჩენოდეთ ნეგატიური აზრებისთვის და უარყოფითი აზრებისთვის. მთლიანად თქვენი გული სავსეყოფილიყოს სიყვარულით. დღეს მინდა ტაროს კარტი გავშალო ასეთ თემაზე, ვისაც აინტერესებს შეყვარებული მამაკაცის გრძნობები დღეს, ну, ამ ეტაპზე, ამ პერიოდში. აბა ვნახოთ, რას გრძნობს თქვენს მიერ ჩაფიქრებული მამაკაცი ამ ეტაპზე თქვენს მიმართ, მისი გრძნობები, მისი ფიქრები. ზოგჯერ ისე ხდება, რომ რაც ჩვენ არ ვიცით, ის ინფორმაცია ტაროშია და აი ამ მხრივ ჩვენ დიდ დახმარებას გვიწევს ტარო, რომ გავიგოთ რა ხდება, როგორ ხდება, რატომ ხდება და ასე შემდეგ. ესე იგი, ჩვენ ტაროს ვშლით ასეთ თემაზე: რას ფიქრობს თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება, რას ფიქრობს შეყვარებული. მოდით უფრო ლაკონური გავხატოთ ეს შეკითხვა: შეყვარებულის გრძნობები. მორჩა, ესე იგი, ტაროს კარტი გაიშლება ხუთ ვარიანტად: რას ფიქრობს შეყვარებული ადამიანი, შეყვარებულის გრძნობები, ასე ვთქვათ. ეს არის პირველი ვარიანტი. მოდით აბა ვნახოთ, გავიგოთ რას ფიქრობს თქვენზე, თქვენს მიმართ რას ფიქრობს. თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს მიმართ ფიქრობს ძალიან ისეთ ვნებები, ესეთი გრძნობები აქვს თქვენს მიმართ, უფრო ვნებები, უფრო ფიზიკურ დონეზე, მინდა დავა კონკრეტო, ფიზიკურ დონეზე გრძნობს ძალიან ისეთ ლტოლვას თქვენს მიმართ. ხო, აბა ვნახოთ, როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა. არა, სანამ ამ შეკითხვას დავსვავ, მოდით თქვენი საპასუხო რეაქცია მისი აი ამ ემოციების მიმართ, თქვენი საპასუხო რეაქცია როგორი იქნება თქვენი საპასუხო რეაქცია, თქვენი საპასუხო რეაქცია. ცოტა არ იყოს იმდენად კადნიერი პიროვნება, რომ ძალიან ადრე დაიწყებს, რომ იტყვენ, მოვლენებს და ასწრებს ბევრად ადრე. ისე რომ თქვენ ფსიქოლოგიურად არც კი იქნებით შემზადებული და შეიძლება ამასთან დაკავშირებით მოხდეს რაღაცა კონფლიქტი. სერიოზული არა, მაგრამ მაინც კონფლიქტი თქვენი მხრიდან შეწინააღმდეგება. აბა ვნახოთ, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა ამ ფონზე, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. ეს მამაკაცი არის მართლა სერიოზულად დაინტერესებული თქვენით და აი შეიძლება ითქვას, რომ ადვილად არ დაგანებებთ თავს. დიდი მოთბინებით გელოდებათ და მოდით აბა ვნახოთ თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა, ასე ვთქვათ, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა მაინტერესებს მე. რაღაცნაირად ამ მამაკაც თქვენთან არ გამოსდის ურთიერთობა. არა, თქვენ არ ხართ ის ქალი, როგორც მას უნდა, ხო გესმით, და ძალიან უკმაყოფილოა და შეიძლება თქოს გადის თქვენი ცხოვრებიდან. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი. რომელი ვარიანტიც რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, აი ეს იქნება თქვენი.
გავშალეთ პირველი ვარიანტი. ეხლა მეორე ვარიანტი და ვეკითხებით ტაროს ასეთ შეკითხვას. შეყვარებულის გრძნობები. ჩაფიქრებული მამაკაცის გრძნობები. ვნახოთ მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. აბა ვნახოთ რას ფიქრობს, რას ფიქრობს, რას ფიქრობს. საქმე იმაშია, რომ ადვილად ვერ გაიგებთ თქვენ ის რას ფიქრობს, თქვენ უბრალოდ ამას ინტუიციურად ხვდებით. ინტუიცია გაქვთ თქვენ და საერთოდ ზოგადად ქალი ყოველთვის ინტუიციურად ხვდება მამაკაცის მხრიდან დამოკიდებულებას, რას გრძნობს. მე სადღაც აი არ მომწონს ეს ურთიერთობა, რაღაცნაირად მოდითაბა შევეკითხოთ ტაროს, რა აზრის არის ჩემი აზრი, ბევრს არაფერს არ ნიშნავს ამ შემთხვევაში. ვნახოთ ტაროს ინფორმაცია როგორია. როგორ მიიღებთ თქვენ ამ პიროვნებას? აბა ვნახოთ. თქვენ და ეს პიროვნება. ნახოთ აბა. თქვენ და ეს პიროვნება. თქვენ წარმოიდგინეთ, შედგება თქვენი ურთიერთობა, მაგრამ ამას დაჭირდება დრო. დღეს დახვალ არა. ურთიერთშესწავლა თქვენი ორივესი, ორივე ერთმანეთის ხასიათს სწავლობთ, არჩქარობთ, ორივე ხართ შემდგარი ადამიანები, არ ხართ იმპულსურები, მინდა გითხრათ, და განსაკუთრებით მამაკაცი არჩქარობს. არჩქაროს უფრო გაგვირდებათ. მოდით აბა ნახოთ, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა, ნახოთ აბა. ცეთაი კმაყოფილება ჩანს ფიზიკურ დონეზე, კმაყოფილება ჩანს. აქ პატივისცემა ჩანს ამ პიროვნების მხრიდან რაღაცა სასურველი, სასიამოვნო მესიჯები, შეიძლება საჩუქარიც. და აბა პერსპექტივა თუ არის ამ პიროვნებასთან სერიოზული ურთიერთობის. სერიოზული ურთიერთობის, თუნდაც დაოჯახების. აბა ვნახოთ. ჯერ სერიოზული ურთიერთობა ვკითხოთ. სერიოზული ურთიერთობის ჩამოყალიბების პერსპექტივა. აბა ვნახოთ თუ არის. ხო. თქვენ რომ სერიოზულად უდგებით ამ ურთიერთობას, ისე ის პიროვნება არ არის. და აბა ვნახოთ ოჯახის შექმნის პერსპექტივა. ხო. არა, არა, არ არის ოჯახის შექმნის პერსპექტივაზე ზედმეტია საუბარი. ეს იყო მეორე ვარიანტი. და მიმდინარეობს საჯარო გაშლა. ტაროსი. ტარო საჯარო გაშლა მიმდინარეობს, შემოკარგებო. ეს არის მეორე ვარიანტი. მესამე ვარიანტი. მინდა აქვე შემოგთავაზოთ და შეგახსენოთ, რომ ეს არის საჯარო გაშლა, სადაც როიდღენ ლატარის პრინციპით შეიძლება ახდეს ან არ ახდეს ის ინფორმაცია, მიღებული ინფორმაცია, მაგრამ უფრო მეტი სიზუსტისთვის გთავაზოთ პერსონალურად ტაროს გაშლას, რომელიც მოხდება, ჩატარდება ონლაინ რეჟიმში WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343 და მირეკეთ და მიკავშირდით, მომწერეთ, დავთქვათ დრო და გავშალოთ ტარო. იქნებით მარტო მე და თქვენ. თქვენ დაასვათ შეკითხვებს, რამდენიც გნებავთ და ტარო გიპასუხებთ. მე უნდა მესმოდეს თქვენი ხმა. გესმით? თქვენი ხმა როცა ესმის ტაროს და შეკითხობს, როცა სვავთ თქვენ, ხო, ქვეცნობიერად ეს ტაროლოგს ეხმარება უფრო მეტი და უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღებაში.
დარო და მოგესმით, აი ამითი განსხვავდება პერსონალურად დაროს გაშლა საჯაროდ დაროს გაშლისაგან. მესამე ვარიანტი. შეყვარებულის გრძნობები. შეყვარებულის გრძნობები, აბა რა გითხრათ, ჩემო კარგო, აქ თითქმის დამთავრებულია გრძნობები და საერთოდ რა გრძნობებია საუბარი. მოდით, აბა რამე პერსპექტივა თუ ჩანს აქ ამ ურთიერთობის გაგრძელების და თქვენ, აი ამ შემთხვევაში თქვენი ადგილი, თქვენი ემოციები მაინტერესებს მე, თქვენი გრძნობები მაინტერესებს მე ამ შემთხვევაში. რას ფიქრობთ, რას გრძნობთ? არც არაფერს არ გრძნობთ, უბრალოდ ხედავთ, რომ ის ასეა. და შეიძლება ითქვას, თქვენთვის ეს ურთიერთობა არის რაღაცა გაკვეთილი ცხოვრებისეული. ხო, მესამე ვარიანტი რაღაც აი ესეთი ამოვიდა. რომელი ვარიანტიც რეზონირდება, ჩემოკარგებო, ის იქნება თქვენი. მოდით, აბა კიდე შევეკითხები, რამდენად არის პერსპექტივა აი ამ ფონზე ურთიერთობის გაგრძელების, აბა შევეკითხოთ. დაროს, რამდენად არის აი ამ ფონზე ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა? არ არის პერსპექტივა, ჩემო კარგო, აბსოლუტურად დაცლილია გრძნობებისგან და ეს მამაკაცი, ეს პიროვნება კიდევ სევდიანი, რა ვიცი, დეპრესიაში, ფიქრებში წასული და ასე შემდეგ. მესამე ვარიანტი, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა 0. შემდეგ. მეოთხე ვარიანტი და ტაროს ვეკითხებით ჩვენ და ვიღებთ ინფორმაციას, ესე იგი შეყვარებულის გრძნობების შესახებ. შეყვარებულის გრძნობები, აბა ნახოთ, მეოთხე ვარიანტია. რა ხდება ეს? რაღაც ძალიან დიდი განცდები ჩანს, დიდი ტრავმა ჩანს ამ პიროვნების თავს და გარდა ამისა დაფარული ინფორმაცია. მოდით, აბა ვნახოთ, რას ფარავს ეს კარტი, რა ინფორმაციას. ხო, ისეთ რა არის ეს პიროვნება, ამ პიროვნების გრძნობები არ არის დასაჯერებელი, ჩემო კარგო, არ არის დასაჯერებელი. ეს არის პიროვნება, რომელიც ფიქრობს თქვენი ცხოვრებიდან წასვლას, მოგესმით, აი ამიტომ არ არის დასაჯერებელი ამ პიროვნების გრძნობების. აბა ვნახოთ, რამდენად და თქვენი გრძნობები მაინტერესებს ახლა ამ ურთიერთობაში. აბა ვნახოთ, ასე არ ვიჩქაროთ, ნელა მივყვეთ. თქვენი გრძნობები მაინტერესებს ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. ცოტა არ იყოს კონფლიქტური სიტუაცია უკვე ამ პიროვნებასთან, მაგრამ თქვენ ცხოვრებაქ თავაზობთ რაღაც ახალ ვარიანტს, ეს არ მოხდება ძალიან ისე მალე, რაღაც ეს ერთი პერიოდი უნდა ჩამთავრდეს და ახალი ეტაპი იწყება თქვენს ცხოვრებაში. და საინტერესოა, სხვათაშორის ძალიან მინდა გითხრათ, კარგი ვარიანტი ჩანს თქვენს ცხოვრებაში, თქვენს პირად ცხოვრებაში, კარგი ვარიანტი. თუ გინდათ შევეკითხოთ, გინდათ ეს მომავალია, თქვათ ახალი ვარიანტი როგორი იქნება თქვენ ცხოვრებაში, აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. ეს არის მეოთხე ვარიანტი. ვნახოთ, აბა ტარო რა ინფორმაციას გვაძლევს. ხო. ცოტა კონფლიქტური სიტუაცია ჩანს, ჩემო კარგო, და ეს ვარიანტი, იცით რა არის? ისეთი არის, რომ აი არიცით მიიღოთ თუ არა. ძალიან მომხიბლავი და ძალიან მაცდური ვარიანტია, მაგრამ რაღატომღაც ინტუიციურად იკავებთ თავს.
ინტუიციურად რაღაცა არ გარნახობთ, შინაგანი ხმა არ გარნახობთ, რომ ამ პიროვნებასთან გქონდეთ ურთიერთობა. ხო, ძალიან შორს აღარ წავალ, ვინაიდან ეს არის ტარო საჯარო გაშლა. მეოთხე ვარიანტი იყო. უფრო მეტ შეკითხვებზე პასუხის გაცემა, თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს, რომელიც ჩატარდება ონლაინ რეჟიმში, WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით. შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. და მეხუთე ვარიანტი. მეკითხებით ტაროს თქვენ შეყვარებულზე, მის გრძნობებზე, რას ფიქრობს, რა აქვს გულში. შეყვარებულის ფიქრები, შეყვარებულის გრძნობები, მეხუთე ვარიანტი. მეხუთე ვარიანტი, აბა ვნახოთ, რას ფიქრობს, რას გრძნობს. ნახოთ, აბა. აქაც ამოვიდა ძალიან ისეთი ვნებიანი კარტი. ძალიან არასასურველი პიროვნება, შეიძლება იყოს ეს ნარკომანი, შეიძლება იყოს ალკოჰოლიკი, არენდოთ, არენდოთ ჩემო კარგო. ისე რომ აი არც კი მინდა რომ ამაზე გავშალო. აი მოდით აბა შევეკითხებით თქვენი, თქვენ როგორ მიიღებთ ამ პიროვნებას? აბა ვნახოთ, შევეკითხოთ თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. ეს არის მეხუთე ვარიანტი. თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. ეს პიროვნება არ იკლებს არც ალკოჰოლს, არც წამალს და მისი გონება არის არასტაბილური, ხანისია, ხანასია და თქვენი გრძნობები მაინტერესებს მის მიმართ. ტაროს რა ინფორმაცია აქვს ამასთან დაკავშირებით? ნახოთ აბა. თქვენ ესე იგი მიუხედავად იმისა, რომ ეს პიროვნება არის ასეთი, თან ფიქრობთ მასზე, გაქვთ გრძნობები, მაგრამ თან უკან იხევთ, იმიტომ რომ თქვენ ხედავთ, რომ ის ასეთია. თქვენ ყველაფერს ხედავთ, რომ ის არის ასეთი, რომ იტყვენ უარყოფითი. იცით რა არის ამის გარეშე, ალკოჰოლის აი ამის გარეშე, ხო, ის იქნებოდა კარგი პიროვნება, მაგრამ მისი ფსიქიკა არის აი ამითი დაკავებული, რომ იტყვენ აი მავნე ზნეს ყავს შეპყრობილი ეს პიროვნება, დაავადებულია შეიძლება ითქვას და ვერანებებს თავს, მაგრამ აი ამის გარეშე როგორიც არის, აი ისეთი გიყვართ თქვენ. და ვინაიდან ამ პიროვნებას აი ეს ზნე სჭირს, დამოკიდებულება ამ ალკოჰოლისკენ და გასაბრუებელი რაღაცა საშუალებების მიმართ, ამის გამო თქვენ თავს იკავებთ, თუმცა გაქვთ გრძნობები მის მიმართ, ძალიან დიდი, ძალიან დიდი ვნებები გაქვთ მის მიმართ და შეიძლება ითქვას აი მის დანახვაზე თქვენ ხართ ბედნიერი. მოდით ნახოთ, რას გირჩევთ თქვენ ტარო, რას გირჩევთ თქვენ ტარო ამ ურთიერთობაში? ნახოთ აბა რას გირჩევთ, რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობაში? ამ ურთიერთობაში თქვენ გირჩევთ ტაროს, რომ შეჩერდეთ, შეჩერდეთ, რომ გონივრულად აწონდაწონოთ ეს სიტუაცია, ყველაფერი გადააფასოთ, ყველაფერი, რომ იტყვენ წყალქვეშა დინებები, რა შეიძლება მოყვეს თქვენს ურთიერთობას, რა პერსპექტივა შეიძლება ქონდეს თქვენს ურთიერთობას და როგორ შეიძლება იყოთ თქვენ ერთად, თუ წარმოგიდგენიათ, აი მაგათაც წარმოიდგინეთ ეხ თქვენი ერთად ყოფნა ერთ ჭერქვეშ, ერთ ოჯახად. აი ესეც უნდა წარმოიდგინოთ და როგორ იქნებით, რამდენად ბედნიერი იქნებით ამ პიროვნებასთან, აი ასეთ პიროვნებასთან, გესმით? აი ეს ყველაფერი გათვალეთ, იფიქრეთ და ნუ გასწირავთ თქვენ თავს, ხო? ასე მოიქეცით. ეს იყო მეხუთე ვარიანტი. არ მინდა აი ამ ინფორმაციაზე გავჩერდე და მეექვსე ვარიანტსაც დავამატებ. ნახოთ აბა მეექვსე ვარიანტი რას გვეტყვის. ეს იყო მეხუთე ვარიანტი. შეგახსენებთ, იშლება ტაროს კარტი და საუბრობთ ასეთ თემაზე: შეყვარებულის გრძნობები, ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები, როგორია საჯარო გაშლა,
რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს იქნება თქვენი. Უფრო ზუსტი ინფორმაციის მისაღებად გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას, სადაც ვიქნებით მხოლოდ მე და თქვენ. თქვენ პირადად დასვავთ შეკითხვებს ტაროსთან და მიიღებთ პასუხს. Ძალიან დიდია განსხვავება საჯარო გაშლასა და პერსონალურად ტაროს გაშლას შორის. Რამდენადაც საჯარო გაშლაში რო იყვნენ აი ლატარის პრინციპით არის, ის ან მოხდება, ან განხორციელდება, ან არა, ხო? მაგრამ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს რო იყვნენ 80-90% ემთხვევა ხოლმე სიზუსტით. თან აქ მუშაობს, იცით რა, ტაროლოგს ესმის შემკითხველის ხმა, ინტონაცია, გესმით? აი ესე. რაღაც ქვეცნობიერად მოდის უფრო ინფორმაციები, უფრო მეტი და უფრო ზუსტი. კარგით, ახლა მეექვსე ვარიანტი და ჩვენ ტაროს ვეკითხებით შეყვარებულის გრძნობებზე. შეყვარებულის გრძნობებზე ვეკითხებით ტაროს. რას ფიქრობს? მისი ფიქრები, მისი გრძნობები. მეექვსე ვარიანტი. მისი ფიქრები არის მიმართული ძალიან სასიკეთოდ, ძალიან პოზიტიური პიროვნება, ძალიან იმედიანი პიროვნება, მაგრამ ეს არ მოხდება ძალიან სწრაფად, ეს არ განხორციელდება ძალიან სწრაფად. მაგრამ რა ხდება შემდეგ? აბა ვნახოთ. ერთი თქვენი დამოკიდებულება მაინტერესებს ამ პიროვნების მიმართ. აბა მაინტერესებს თქვენი დამოკიდებულება ამ პიროვნების მიმართ. რატო არის დროში გაწელილი ეს ურთიერთობა? რა უშლის ხელს თქვენი დამოკიდებულება ამ პიროვნების მიმართ? თქვენი დამოკიდებულება რა ხდება? თქვენი დამოკიდებულება რატომ არის ასეთი ძალიან ისეთი მკაცრი? თითქოს ვიღაცა ქალია ჩართული აი ამ ურთიერთობაში ძალიან ისე უარყოფითად, რომელიც თითქოს აი თავის კუაზე კლიმატს ქმნის, აი ეს პიროვნება, ეს ქალბატონი თქვენს ურთიერთობაში კლიმატს ქმნის ეს პიროვნება. აბა ვნახოთ რამდენად არის პერსპექტივა თქვენი ურთიერთობის. ვნახოთ აბა. თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა, თქვენი ურთიერთობის გაგრძელებისთვის ორივე უნდა იმოქმედოთ. ორივე. თუ არ გინდათ რომ ჩამოიშალოს ეს ურთიერთობა, თქვენ ძალიან უნდობლად ხართ ამ ურთიერთობის მიმართ, ვინაიდან სავარაუდოდ თქვენ წინა პარტნიორმა რაღაც ძალიან ისეთი გული გატკინათ, ძალიან ცუდი წენა გახსოვთ მისგან და ამ ურთიერთობას უკვე ვეღარ უყურებთ ისე, რომ ენდოთ, გესმით, არასანდოდ მიგაჩნიათ თქვენ ეს ურთიერთობა. რა შეიძლება მამაკაცის მხრიდან? მამაკაცი არ ჩქარობს, თუმცა სხვაც არავინ არ არის მის ცხოვრებაში. ეს მამაკაცი ცდილობს ძალიან აუჩქარებლად, გაგვირდებათ, არ აქვს ასაჩქარებელი არაფერი, მიყვება როტვან ცხოვრების დინებას. აბა ვნახოთ რამდენად არის პერსპექტივა თქვენი ურთიერთობის აწყობის. თქვენი ურთიერთობის აწყობის. არა. არა. ამ მამაკაცის მხრიდანაც რაღაც ესეთი მას აქვს ადგილი, თითქოს წაგლეჯვა ან სიტუაცია რაღაც ისეთი, რომ აი თავისკენ მას თავი გონია მართალი, ძალიან ისეთ გაჩვენებთ თავს, რომ ძალიან ისეთი სათქვენოთ არის, რომ თქვენ უყვარხართ, მაგრამ სინამდვილეში ასე არ არის. აი აქედან გამომდინარე, აი აქ რო ჩანს, არ ჩქარობს და რაღაცა, საბოლოოდ გამოჩნდა ის, რომ ეს პიროვნება გადის თქვენი ცხოვრებიდან და სამწუხაროდ თქვენ რჩებით აი ამ ურთიერთობაში მარტო. მაგრამ ეს არ ნიშნავს, ყველაფერი დამთავრდა. ცხოვრება გრძელდება, ჩემო კარგო. რა მოხდა მერე? თუ ერთმა გიღალატათ, მეორე ესეთი გამოდგა, რა მოხდა მერე? არ რა უშავს. თავარია თქვენ რო იყვნენ დეპრესიას არ მიეცეთ და რწმენა კონდეთ, შეინარჩუნეთ რწმენა, უკეთესი და უკეთესი იქნება. დამიჯერეთ მე თქვენ. აი აქ ჩანს თქვენი მართალია დეპრესია და ცოტა მოწყენილი ხართ, მაგრამ
იმედიანი კარტია ძალიან, ძალიან იმედიანი კარტი და ყველაფერი კარგად იქნება. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, ეს კარტი. დასკრინოთ. და დაიმუშავოს ამ არკანმა. აი ესეთი იყო ეს მეექვსე ვარიანტიც. მეექვსე ვარიანტიც. და ჩვენ გავშალეთ ტაროს კარტი თემაზე. შეყვარებულის გრძნობებზე. რას ფიქრობს? რას ფიქრობს შეყვარებული ამ ეტაპზე თქვენზე? გამოიწერეთ ტაროს არხი და მოიწონეთ ვიდეო. ეს იქნება ერთგვარი მადლიერების გამოხატულება თქვენგან ტაროს მიმართ. რამდენადაც თქვენ უკვე მიღებული გაქვთ ინფორმაცია და ის კი იმას ნიშნავს, რომ თქვენ უკვე შეიარაღებული ხართ. და მადლიერება გამოხატეთ სწორედ აი ამაში ტაროს მიმართ. გარდა ამისა, ეს თქვენი მადლიერება დაეხმარება ჩვენს ტაროს არხს დაწინაურებაში, უფრო პოპულარული გახდება, მეტ ადამიანს მოიზიდავს და ასე შემდეგ. YouTube-ისთვის ეს აუცილებელია, ასეთი ნიუანსები. კარგით, რაღაბევრი გავაგრძელო. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, მრავალ აღდგომას დაესწარით და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.